Malta და Bosnia გეთანხმებით ორივე განსხვავებული გუნდია. პირდაპირ გეტყვით, რომ Bosnia გაცილებით ძლიერი გუნდია ვიდრე Malta. გასულაზე ჩვენ Maltasთან 2-1 დაუმარცხეს სამწუხაროდ. Ну, იქიდან გამომდინარე, რაც შესაძლებელი ყავს Maltas გუნდი, სახში ვფიქრობთ დადებითი შედეგი დავამთავროთ Maltasთან. ყოველ შემთხვევაში ყველანაირად ვეცდებით. რაც შეეხება Bosnias, ნამდვილად ძლიერი გუნდია, Bosniasთან განსხვავებული ტაქტიკით და სისტემით ვითამაშებთ და იქაც საქართველოსში თბილისში ტარდება და ვეცდებით, რომ შესარჩევი წარმატებით დავასრულოთ. Maltas ძლიერი ნაკრები ყავს, გაგუჭირდება მათთან თამაში, თუმცა ვეცდებით მაქსიმალურად დადებითი შედეგი დავდოთ. გვაკლია ძირითადად რამოდენიმე ფეხბურთელი, რაც დიდი დანაკლისია ჩვენთვის, თუმცა ვეცდებით, რომ მაქსიმალურად კარგი შედეგი დავდოთ. ჩვენ ამაში გვეხმარება ლანჩხუთის წარმატება, ვულოცა გოგონას კიდევ ერთხელ კარგი შედეგი დადეს და ეს ჩვენთვის მოტივაციაა. Ჩვენი წარმატების შემდეგ უფრო მეტი მოტივირებულები ვართ და უფრო მეტი ფიქრობ, რომ უფრო მეტ შედეგს დავდებთ და მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ყველანაირად გულშემატკივარი კიდევ ერთხელ გავახაროთ.